საფრთხე ჟინვალიდან სადერივაციო სისტემაში არსებული პრობლემების გამო სპეციალისტები შიშობენ, რომ ჟინვალში წყლის დონის მატების შემთხვევაში დედაქალაქის მნიშვნელოვანი ნაწილი დაიტყორება. სისტემაში არსებული გაუმართლობის შესახებ ინფორმაციაზე კომენტარს არაკეთებს ჟინვალჰესის მფლობელი კომპანია Georgian Water and Power, რომელიც დედაქალაქს წყლით ამარაგებს. კომპანიამ მეცხრე არს კითხვების წერილობით გაგზავნა მოთხოვა. ასევე არავინ საუბრობს ბოლოს როდის გაიწმინდა 1995 წელს აშენებული ჟინვალის სადერივაციო სისტემა. გავრცელებული ცნობით პრობლემები ერთ-ერთ არხს აქვს, რომელიც წყლის მასას არ ატარებს. სპეციალისტების ნაწილის აზრით, ჟინვალჰესის სადერივაციო სისტემის გაუმართლობის გამო დედაქალაქს დატბორვის სერიოზული საფრთხე ემუქრება. არის საუბარი, რომ ჟონვა დაიწყო ერთ-ერთ მოგვირაბმა, არის რომ წყალი გამოვიდა, ნუ რაღაცა მოხდა, ბოლო მიწისძვრების შედეგად შეიძლება რაღაც ქანები დაიძრა და აუცილებელია რომ შეფასდეს. თქვენ წარმოიდგინეთ, ტალღამ შეიძლება სერიოზული პრობლემები გამოიწვიოს მტკვრის სანაპიროსთან მიმართებაში და ეხლაც რომ გაიაროთ მტკვარზე, თბილისის პერიმეტრში, მტკვარი საკმაოდ მაღალია. დუშეთის რაიონში მდებარე 134 მეგავატის სიმძლავრე ჟინვალჰესი ექსპლუატაციაში 1995 წელს შევიდა. გარემოს დამცველების თქმით, პირველი პრობლემები ჰესის ამოქმედებისთანავე წარმოიშვა, თუმცა რისკი დღეს გაცილებით მაღალია. სპეციალისტების აზრით, ჟინვალიდან წამოსული წყლის ტალღა პირველ რიგში დედაქალაქის ყველაზე დაბალ ნაწილს, მარჯანიშვილსა და ორთაჭალას დაწყოროს. მისი გრევის შემთხვევაში, მაგალითად, მარჯანიშვილზე წყალი შეიძლება იყოს ნახევარსაათში 40 წუთში და ამან გამოიწვიოს ათასობით და ათასობით ადამიანის დაღუპვაც კი. ნებისმიერი დიდი კაშხალი არის ძალიან დიდი რისკი მოსახლეობისათვის, რადგანაც მისი დაზიანების შემთხვევაში დიდი რაოდენობის წყალი მოვარდება, რომელიც შეიწირავს ბევრ ადამიანს. ნინო ჩხობაძე დედაქალაქში 60-იან წლებში მომხდარ ტექნოგენურ კატასტროფას იხსენებს, რომლის დეტალები დღემდე ცნობილი არ არის. ჟინვალის მშენებლობიდან რამდენიმე წლის შემდეგ წყალი გადმოვიდა ჯებირსაქით, ანუ გაარღვია დამბა, არამედ ზემოდან გადმოისხა და ქვედა ნაწილში, აი ორთაჭალგესის და ეს ტერიტორიები დაიტყორაო ამბობენ. ჰესის სადერივაციო სისტემის გადაღება მეცხრე არხმა ჯერჯერობით ვერ შეძლო. საამისოდ ჰესის მფლობელი კომპანიის Georgian Water and Power-ის ნებართვა ასაჭირო. კომპანიაში დაკვირდნენ, რომ ჩვენ შეკითხვებს წერილობით უპასუხებენ.